მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ Liquid Dogmas, მე ვარ თამარი. დღეს იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს თუ რა აზრისი ვარ მე ჩემს ვიდეოს კომენტარებზე, ანუ ადამიანების კომენტარებზე, რომელიც ჩემს ვიდეოებს აკომენტარებენ, მინდა ამაზე ვისაუბრო დღეს. შეგიძლიათ თუ გაინტერესებთ უყუროთ, თუ არა და შეგიძლიათ გადართოთ. ასე რომ არიან რამდენიმე მიმდევარი ადამიანები, რომლებიც ვერც მცილდებიან და ვერც იტანენ იმას, რასაც ვლაპარაკობ. მაგალითად არის ასეთი ქალბატონი, არ დავასახელებ მის სახელს, ყოველთვის მახსენებს, რომ იკითხე სახარება. ან ვაი, ანუ თავს იწყევლის და შემდეგი ძენს იმას, რომ მე არ მესმის ყველაფერი სწორად. ეხლა უყურეთ, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ მე არ მესმის ბიბლია ან სახარება სწორად, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ჩემი საუბრები აცდენილია ბიბლიას ან სახარებას, პირველ რიგში ნუ მოისმენთ. მეორე რიგში თუ ძალიან გული შეგტკივათ ჩემზე, რომ აცდენილი ვარ, ეგ კარგი თვისებაა, ძალიან ვაფასებ ამ თვისებას, რომ გული შეგტკივა ადამიანზე, რომელიც აცდენილია და ცდილობ, რომ მას გააგებინო, რაში არის ის აცდენილი. ამ შემთხვევაში მე ჩემი რჩევა იქნება თქვენთვის, რომ არა მხოლოდ დასძინო ის, რომ არ გესმის შენ, არამედ ის დასძინო რა არ მესმის, ახსნა, განმარტო, დაასაბუთო, გვერდი მოიყვანო სახარებიდან ის ციტატა ზუსტად დასაბუთებულად, რომ მე დავინახო და გავიგო ჩემი შეცდომა. ხვდებით? რა საკვირველია, რომ შესაძლებელია რა ესა თუ ის თემა მე მესმოდეს არასწორად და რამდენიმე განვითარების პერიოდზე მე სხვანაირად დავინახო ეს ყოველი, ხო? ანუ განვითარებას ვიძახი, რადგან დროში არ არსებობს ღვთიური განგებით დრო, იქ არსებობს მხოლოდ განვითარება დასაბამიდან დღემდე. თქვენ თუ გონიათ, რომ და ხედავთ და ნამდვილად იცით, რომ მე არასწორ გზაზე ვდგავარ და ვინმეს რამეს ვუშავებ ამით, ძალიან კარგი თუ თქვენ შემისწორებთ ამას, ძალიან კარგი თუ თქვენ მომაქცევთ, ანუ თქვენი აზრით მომაქცევთ, ანუ თქვენი აზრით ახლა შეურაცხყოფად არ მიიღოთ. თქვენი პერსპექტივიდან თუ ფიქრობთ, რომ ეს არის არასწორი მიმართულება ჩემი მხრიდან, შეგიძლიათ ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, თუ მართლაც ასეა, რომ თვალი ამიხილოთ, ოღონდ ისეთი კომენტარებით, რომ მართლა თვალი ამეხილოს, ხვდებით? ისი არა, რომ აი აგრესია გამოიწვიოს ჩემში, ან რაიმე დისკომფორტი, სულიერი დისკომფორტი, რომ რა უნდა, ხშირად ვფიქრობ, რისი თქმა უნდა ადამიანს ამით, როცა მეუბნება, იკითხე ძვირფასო ბიბლია. და მერე რა? ვიკითხო, რამდენიც გინდა, იმდენი კითხულობს ბიბლიას და არ ესმის შიგ თავში ამ ბიბლიისა თუ სახარების. ბიბლია არის დასაბამიდან დღემდე მოყოლებული ადამი და ევამდე დღემდე მოყოლებული, სახარება არის ახალი აღქმა. ეხლა უყურეთ, თქვენ ძალიან კარგია, რომ მახსენებთ ვიკითხო ბიბლია. ძალიან კარგი თვისებაა ეს ბიბლიის კითხვა, სახარების კითხვა. მაგრამ დაასაბუთეთ ვიდეოს ქვემოთ, ანუ კომენტარში, რაში ვარ ამცდარი. ძალიან კარგი იქნება, გაიგებ სხვაც, გაიგებ მეც, გაიგებთ თქვენც. თუ რა შეიძლება მე ამაზე გაგცემთ კომენტარს და ასე შემდეგ. ასე გავაკეთოთ, ჯობია. ეხლა მეორე, რაც შეეხება იმას, რომ ანუ მისმინეთ ერთი წუთით, რაც შეეხება ეკლესიას, ეკლესია არის ინსტიტუცია. ეკლესია არის მე ჩემი პერსპექტივიდან დანახული ცოტა სხვანაირი გაგება, ვიდრე ქრისტიანობა. ქრისტიანმა, როდესაც თავის თავში ქრისტეს აღმოაჩენს, ხომ? აი თავის თავში აღმოაჩენს ქრისტეს სულს. იწყებს უკვე ყველანაირად, რაც დაგვიბარა ქრისტემ, თავისი აზრების გამომუშავებას, თავისით ხედვას, ანუ თავისი ხედვის გამომუშავებას. როდესაც ადამიანი თავისი ხედვის გამომუშავებას იწყებს ქრისტიანული თვალსაზრისით, აქედან გამომდინარე ასევე Liquid Dogma, მავნე ჩვევების ნგრევა თავის თავში, შეუტრიალდება თავის თავს და იტყვის, აბა შენ რას აკეთებ არასწორს? შენ თუ იმაში შენ თუ სხვაში ან რამე ინსტიტუციაში ხედავ შეცდომას, აბა შენ რას აკეთებ არასწორს? ის შეცდომა, რასაც სხვაში ხედავ, ასევე მიგანიშნებს, რომ შენშიც არის, რადგან შენ აგეხილა თვალი და დაინახე სხვაში რაღაცა პრობლემა, ესე იგი ეს არის შენშიც.
რომ არ ყოფილიყო შენში ეს პრობლემა, შენ იქ ვერ დაინახავდი, გარე სამყაროში ვერ დაინახავდი, შენ თუ შენ თავში არ აგაქვს რაიმე პრობლემა, ან რაიმე სიკეთე სხვაში ვერ დაინახავ. თუ შენს თავში არის ბევრი სიკეთე, სხვაშიც რაც არ უნდა ავაზაკი იყოს, ხედავ სიკეთეს. თუ შენ თავში არის ავაზაკობა, სხვაში რაც არ უნდა სიკეთე იყოს, ხედავ ავაზაკს. თუ შენ თავში არის რწმენა, სხვაში რაც არ უნდა უწმუნოება იყოს, ხედავ რწმენას. ასე რომ ჩემო კარგებო, თუ თქვენ გული შეგდივათ ვინმეზე, ან რამეზე, ან რაიმე საკითხზე, ან რამე განხილვის თემაზე, გაასაბუთეთ, ძალიან კარგი იქნება. ამითი გავიზდებით ისევე როგორც თქვენ, ისევე ჩვენ. ამიტომ არ არსებობს შენ და მე, არსებობს ჩვენ. ჩვენ გავიზრდებით ამით. მეორე საკითხი არის ის, რომ მეორე თუ მესამე საკითხი არის ის, რომ ვეცადოთ, რომ აგრესიები, ანუ აგრესია, რომელიც ჩვენში იღვიძებს, ხო? აი, როდესაც თქვენ უსმენთ ჩემს ვიდეოს და რაღაცამ აგრესია გამოიწვია თქვენში. ეს არის განვითარების პროცესი. იმ აგრესიას კარგად შეხედეთ. გაიაზრეთ, რატომ გამოიწვია ეს აგრესია თქვენში? რამ გამოიწვია? იმიტომ რომ აგრესია მოდის მხოლოდ იქიდან, თუ თქვენ ხედავთ ჭეშმარიტებას. ანუ თქვენში თუ გამოიწვია ამა თუ იმ საკითხმა, რაზეც მე ვსაუბრობ, რაიმე დისკომფორტი, ხომ? ესე იგი დააკვირდით, გააკონტროლეთ, გადაავლეთ თვალი, არის მართლა ესე, რასაც მე ვიძახი, რატომ გამოიწვია ჩემში ასეთი დისკომფორტი? იქნება ჩემში მართლა არის ეს. იქნება ჩემში მართლა არის ფარისევლობა, იქნება ჩემში მართლა არის უწყუნოება, იქნება მე თავად ამცდარი ვარ, თუ კი მასში ვხედავ ამცდარობას, იქნება მე თავად ვარ ამცდარი ამ ყოველივეს. როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ მას აქვს, ის საუბრობს სიმართლეს, ის არის მართალი, აი აქ უკვე ხაზგასმით გვეუბნება იესო ქრისტე, რომ მართალი არის მხოლოდ მამა. მამა არის მართალი, რადგან მან ყოველი იცის. და შენ თუ იძახი, რომ მე ვარ მართალიო, ცდარი ცნება არის, იმიტომ რომ თუ კი მე დღეს განვითარების პროცესზე ვარ, დგავარ, დღეს ასე ვფიქრობ და ხვალ ასე, მე მხოლოდ შემიძლია დავაფიქსრო ჩემი ახლანდელი პოზიცია, ახლანდელი რწმენა, ახლანდელი აზროვნება და მე ვერ დავდებ თავს, რომ 5 წლის მერე ასეთი პოზიციაზე ვიდგები ისევ. ან 1 დღის შემდეგ, ან 2 დღის შემდეგ იქნება და რა მოხდება და იქნება რა დაუშვას უფალმა და მე დამარტყას თავში და შევიცვალო აზროვნება. ამიტომ გვაფრთხილებს უფალი, რომ ნუ განვიკითხავთ ერთმანეთს. შენ არ იცი იმას ხვალ რა მოუვა, შენ არ იცი მე ხვალ რა მომივა. თუ კი შენ ფიქრობ, რომ მე ვარ არასწორი, შენ არ იცი მე ხვალ რა მომივა, ან 1 წუთის მერე რა მომივა. ხვდებით? არ იცი რამდენად შეიძლება ჩემი რწმენა. არ იცი ამიტომ მე თავად ვცდილობ ხოლმე თავის შევიკავო თქვენი აგრესიული კომენტარების კითხვის დროს, თქვენ გონიათ, რომ ამით კარგს აკეთებთ, ამით აზიანებთ მხოლოდ ჩემს ბუნებას. მე არავის, ანუ როგორი რაღაცა იცი, მე არ ვიბრძვი იმისათვის, რომ ვიღაცას რაღაცა გადავასხვანაირებინო ან რაღაცა, მე ვცდილობ, რომ ის რაც დავინახე მე, თქვენს დაგანახოთ, ხვდებით? და თქვენ თუ დაინახეთ ჩემში პრობლემა, კი ბატონო დაინახეთ, ძალიან კარგი თუ დაინახეთ, მითხარით, დაასაბუთეთ, ამიხილეთ თვალი, მამხელა არის, რომ მე ვიხილო რაიმე, ხვდებით? მამხილეთ ნამდვილად და მე ამას, თუ ეს არის სიმართლე, მე ამას დავინახავ. ჭეშმარიტებას ყოველთვის ხედავს ბოლოს ადამიანი. ასე რომ დღეისათვის სულ ეს იყო. მოკითხვა ჩემგან ყველა იმ ადამიანს, ვინც ფიქრობს, რომ მე ამ მცდარ გზაზე ვდგავარ, ვინც ფიქრობს ამას, ასე რომ თვითონაც თავად მცდარ გზაზე დგას თურმე, იმიტომ რომ სხვაში ხედავ, არის შენშიც. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრაზე.